გამარჯობა. ეთერშია სპორტულები. ირაკლი, გიორგი და გიორგი, აი ნახეთ, დავიწყე, იმიტომ რომ სეზონის ამ პირველი სეზონის ბოლო გადაცემა არის. სეზონის შემაჯამებელი გადაცემა. ამბებიც შესაბამისად ასეთი გვაქვს. სეზონის განმავლობაში ამბებიც ჰქონდა და რო ვთქვით რომ მოდი მივადევნოთ თვალი და როგორ განვითარდა მოვლენები, აი გადავწყვეტეთ რომ ამ ამბებზე ქონოდა. კი, როგორ განვითარდა პირველი ბლოკი ნიუსების. მე ვადევნებდი თვალყურს. თქვენი იმედი არ მქონდა და მე დაუჯექი და ავიყვანე აღრიცხვაზე. პირად კონტროლზე უფროს. პირად კონტროლზე. როგორც მინისტრებმა იციან ხოლმე. და ეხა წარმოგიდგენ ჩვალედურ ანგარიშს. დავიწყოთ გიორგი. ესე მიმართავენ. ნეიმარზე იყო ესეთი თოთო ნიუსი, რომ არ ვარჯიშობს და სვამს. და ამის შემდეგ ველოდი გასიზამდა პირველ თამაში და სამი გოლი გაიტანა. კლერმონთან მოიგეს 6-1. სამი პასი გააკეთა. მესიმ გოლი გაიტანა, ასე რომ მესიმ ბაპემაც და ამ სამმა გაიტანა 6 გოლი და 5 პასი. კარგი. საინტერესო რა არის? ფრიზელი იყო თუ ნასვამი? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ხო, ეგ არ გამორიცხოს წინა ამბავს. თავარია როგორ ემზადები წინა დღეებში და წინა დღეებში თუ სვამ, ეს უკვე მთლიანად ცვლის ფიზმომზადების მწვრთნელების სტრატეგიას. ჩვენთვის აქამდე ცნობილი სტრატეგიას. ხო. დღეიდან შეიძლება ყველა ცნობილი დიეტა სპორტსმენების დადგეს თავდა. რონალდო თუ შემოიჭდა თავში ხეზე ამ ინცერის ადვიყავია. რა წამელია და იოგურტებს რა შეჭამ. უცხიმო ხაჭოს. კი. 0% ამ ხაჭოს. ხო, როგორც გიორგი მხო ცოტა ადრე ვიწერთ ამ გადაცემას და არ ვიცით ამ შაბათ კვირის მატჩებში რა ხნა ნეიმარმა წინა კვირას მოუგეს კლერმონს 6-1. ეს კლერმონი უცნაური გუნდია. ბოლო ადგილზეა და საერთოდ კონ პირველად არიან მაღლის ლიგაში. არ არის საფეხბურთო ქალაქი, უფრო სარაგბო ქალაქია. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს 6 გოლის გატანა ნასვამზე მაინც? სამის. ნასვამზე ან ნაბახუსევზე? არა, ხო. ნაბახუსევი რო ყავს გუნდში 6-1-ის მოგება მაინც თული. მაგრამ მაინც გრანდებთან რა სეზონს დავებოდოთ? გრანდებთან აღარ უწევს გამოვარდნენ ჩემპიონთა ლიგაში. მეორე ადგილოს ანთან საფრანგეთის. აი დავწერე. ვინა ლილი თუ ვინ არის? თქვენს მიადევნეთ თვალყური. მონაკო. აა ეს არის? ეს არის, რომ არ გეკონათ რომ მე მოვიტყვი, აი ეს ნეიმარის 3 გოლი, ბაპეს გოლი, მესის პასი, ბაპეს მეორე გოლი და გუჯერა მოკლედ. ხო. და ყვითელი ბარათიც მოუსწრი. არა, ნუ ანგარიში არის და საბუთებით წარმოადგინა გიორგი. კი, ბატონო. რა ვიცი რა ფოტოშოპი არ არის, მაგრამ კარგი. გადავიდეთ შემდეგზე. შენ კონდას ვათას შორის მოტანილი უსი ნურკიჩმა რომ ბავშვს ეჭუბა ტელეფონზე გადაუგდა. ხო. ეს ბავშვია გაიზარდა. არა. გავარკვი ამის მერე ნურკიჩით დაინტერესდნენ ამერიკელი ჟურნალისტები და გამოიძიეს ესეთი მაგარი ამბავი. როგორ გახდა საერთოდ ნურკიჩი კალათბურთელი? ვიღაც სლოვენიელ ჟურნალისტს ადრე წაუკითხავს ეგეთი ნიუს გაზეთში. რომ ტუზლაში, ეს არის მესამე ქალაქი ბოსნიის, ვიღაც პოლიციელმა 12 კაცი ცემა. ხო და დაინტერესდა და ჩავიდა ეს ჟურნალისტი და აი ეს კაცი აღმოჩნდა რა. ამან ცემა 12 კაცი? ამან ცემა 12 კაცი. ცემა თუ შეჭამა რა ხელა? ხო და ორი გადაცდა. ხო. გადაწყვეტა. გადაწყვეტა უხდება. ზღაპრებში დევები რო ყლაპავდნენ ხოლმე ვიღაცებს. ხო და მივიდა ეს ჟურნალისტი და ეუბნებოდა თქვენ ცემეთო 12 კაციო და არ ვიცი რამდენი იყო ეგ ჟურნალისტებმა დაწერეს, შეიძლება 10 იყოს, შეიძლება 15. ბევრი კი ეყვნენ. უკაცავ და თქვენო შვილი ხო არ ყავთ? რაში გაინტერესებსა და მომაბარეო მეო და NBA-ს კაცად ვაქცევა. კაცად ვაქცევა. რა ზღაპარს გავს? კი, კი, მეური ორი კაცი გადაყლაპა არ არის ამოვარდნილი ახლა. დაუჯერებელი. იყო და არა იყო რა უნდა და წინეს მან დაგეწყო. ამავთხრა დიდი სიამოვნებით, მაგრამ NBA რა არის? მაგრამ ის დედინაცვალია წინა ამბები რაღაცა. ბოროტი, ბოროტი დედინაცვალი ყავს და გამოკეთილი ყავს კოშკაში. არა, ამავთხრა NBA რა არისო? და ცემა ჟურნალისტი. ჟურნალისტმა უთხრა კალათბურთის ამერიკის ისა როგორ არის ცო და არ ვიცი არ მაინტერესებს კალათბურთი. კაიო ვეტყვი ჩემშილს. ყავსო 14 წლის ბიჭიო. აღმოჩნდა ის იოსიფ ნურკიჩი ამში. მევიდა და უთხრა. ვიღაც კაცი მოვიდა სლოვენიიდან. და ის იკითხა შვილი ხო არ გაქო NBA-ის, მათ ვარ გაქცე ვარსკვლავი.
იუსიფმა კითხა NBA რა არის. ამავდროულად მეც ეკითხეო და აღმოჩნდა რომ კალათბურთის ლიგა ამერიკაში. კალათბურთი რა არის რა. თამში ჩამოვინახეს იმის თუ სტილში. ის მივიდა მასთან, არ ვიცი ეს კალათბურთი რა არის ამავდროულად. თუ გინდა შეგახვედრე კონკრეტულად, თუ გინდა არაო და დაინტერესდა ის ბავშვია რა 14 წლის. თან ყובה უფრო მორიდებული ბავშვი ყო ვიდრე მამამისი რომელმაც 12 კაცზემა და შეხვდა. და იმავთქრა რომ წამოდიო და კაცად გაქცე. იმიტომ რომ мама შენმა 12 კაცზემა შენ გენები გექნებაო რომ ინტერიალო სამწამიანი რა არის რა უკაცო და ესე შემდეგ და აი მივიდა არ ვიციო, NBA ხოიციო, მედია. და მე ვიდე მომისნა სამწამიანიციო, არ ვიციო სამწამიანი. მე NBA-იო, არ წამი. უკვე დაუდა და ჯდნენ ამერიკელი ჟურნალისტები NBA-ს თამაშზე როდის გამოჩნდა ეს კაცი. და აი შემდეგ ფოტოზე ჩანს. აი. გამოწკეპილა რა. პოლიციის უბროსად დარიშნეს ეს. იმ ქალაქი იყო? ტუზლა. ტუზლას პოლიციის უბროს. ხო და უკვე ამაყად ზის. კაი კორუმპირებული შესახედაობა კი აქვს. კი, ხო, ეგარ უთხრა, თუ დაინახე, იმიტომ რომ ხო იც ხელის მოკნეო. არიშლება ამ კაცს. ესეთი ამბავი გვაქვს ნურკიც. ეხა გადავიდე შემდეგზე, ისე კვალადბურთიდან უნდა იყოს მე როგორც ალბათ. ხო, ეს არის დენი გრინი, გახსო, ნოველები რო ქონდა ყველაფერს. კი. მე ერთიანი რა დაუწერეს. ხო. გადაუკეთეს. ეს აღმოჩნდა რომ არის NBA-ის ჩემპიონი. აღმოჩნდა. აღმოჩნდა. 2019 წელი მოიგო ტორონტოსთან. თვითონაც არიცოდა. ტორონტოსთან ერთად. მისმენთ? კი, კი, კი. გამოგზელებინე? 2019 წელი. მე გადავიდა. კავაი ლონარდან ერთად. გადავიდა ამ გუნდში, ფილადელფიაში. და იქ არის ეგეთი წესი ამერიკაში, რომ თუ კალათბურთელი რომელმაც მოიგო ბეჭედი გადავა სხვა გუნდში. ბეჭედს აძლევენ, როცა ის გუნდი ჩავა სათამაშოდ ამ ქალაქში რა, სადაც მოიგო. ტორონტოში. და დადგა ესეთი თამაში, მოვიდა 2019 წელი, მაგრამ ჩაიშალა ეს თამაში, თუ პანდემია დაიწყო. მერე მეორე თამაში როცა მოუწია უკვე ბაბლის პრინციპით გადაიტანეს სხვა ქალაქში ჩატარდა, მაშინაც ვერ მისცეს. ლოკდაუნი იყო. ხო. მერე მეორე სეზონში უკვე 2000 ეს ხდებოდა 20-ში და 21-ში რაღაც პერიოდი გადავიდა სათამაშოდ ეს გუნდი ტორონტო სხვა ქალაქში ტამპა-ბეიში თუ სადღაც ჩატარდა რამდენიმე თამაში და იქაც ვერ მისცეს. და დეკემბერში ვარაუდობდნენ რომ უნდა მიეცათ, მაგრამ ომიკრონი გამოხდა და ნახევარი დაუშვეს მარტო მაყურებელს და მაშინაც არ მისცეს, იმიტომ რომ ეს თავზე დარბაზი იყოს და როგორც იქნა აი ეხლა მისცეს და მოვიდა ის ბეჭედი როგორც იქნა. ეხლა გვაქვს ვიდეო რომ ჩავიდა, ანუ 2 წელიწადზე ეს ვიდეო მეტი ხნის შემდეგ ჩავიდა ფილადელფია ტორონტოში. უი ეს რაღაც მახსოვდა ესე თქვა. უი ხო ბეჭედი. ეს ბეჭედი. აი სია კანონიო პასკალ. აი ხო უნდა გავარნოდო სადაც შეგორებული იყო და ვეღარ ეპავა. ბეჭედი ხო ის როგორი არის? თუმცა მიკარგე. ხო და სხვათა შორის ის ნოლები რო ქონდა ყველგან ბოლოს ნახე ინდიანასთან გამოიყვანეს. და შედეგი აი ნახე დენი გრინი 29 წუთი 15 ქულა კი ბატონო 4 მოხსნა 3 პასი მარგიქმედების კოეფიციენტი 17 ერთი ბლოკშოტი და ერთი შეცდომა ანუ თამაშიც ცოდნია კი თამაში ცოდნია კაცო კარგი კალაბურთეს სამიანებსაც მაგრათ ისრო და ისვრის ოჩახ იმ დღეს არ იყო მისი დღე რა ამ ბეჭედზე ეგეთი ისტორია გამახსენდა ამერიკულ ფეხბურთში წესი არის სა ჩემპიონო ბეჭდები არის ერთ-ერთი ამერიკის ფეხბურთის ყოფილი ჩემპიონი ყובה რომ მოსკოვში ვიყავიო, მეგონი მოსკოვში იყო და პუტინს შეხვდა. და ეს ბეჭედი გავიკეთეო რომ მიდიოდიო რა, სამარიაჟო თავი ესეთი არის, მაგარი ბეჭდებია და დიდრული და პუტინ მოგავანახიო რა, მაგარი მაგარი ბეჭედი არისო და არ მოიხსნა და მიცა და პუტინმა გაიკეთეო და შეტრილა და წავიდა. ახია? ხო, და ხა ეს ბეჭედი პუტინსა, ეს საერთოდ ეს ხوار გაიკეთებოდა თავი დაცვა და ისა და ეს გამორთო გაიკეთა შეტრილა და წავიდა, არც არაფერი არ უთქვა. და მარტო ტერიტორიებს კი არ აქვს. განძსაც. ყველა ყველაფერი უნდა. ჩათლახი კაცი არის.
ეს არის ენტონი, ამაზე ქონდა სასაცილო ამბავი სიმულაციაზე. აიაქსში. ბოლოწუთს რო თავისიან კაპიტანი და რუდგერი. ხო. და ამის შემდეგ და გაგიჟდა ესეთ ნიუსი არა, ესეთ ფოტო არა. ორი გააფრინა. აურია, აურია თამაშის დროს. ეს რა. ორი ძველი აიაქსელი მოვიდაო რა, ესეთი ვეტერანი, პატივსაცემი ხალხი და უთხრა რომ შენო ესე თუ გააგზელებ. ბიძიაო, ბიძია. შენ ოცნების გუნდში ლივერპულშიო არ აგიყვანე. ხო და ამასობაში იმავე დღეს გავცენდა ნიუსი რომ რამდენიმე გუნდს უნდა და მათ შორის მანჩესტერ იუნაიტედი იხდის 50 მილიონს და მანჩესტერის გაზეთმა გამოდო ეს ამბავი 50 მილიონს გადახდა საპირებენ ჩვენები ამის ყიდაოთ და აი ეს ფოტო იყო და ურთო 50 მილიონს იხდა აი ესეთი ფოტო რატო უნდა და რა ხდება ამ ფოტოზე შენ კომბინაციას აჩვენებს ვაჭრიან და ეს გავაკეთე იმან ჩააწოდა და სხვაგან ჩაწოდა აი აქ ჩამაწოდა რა ხო მერხედა მერხედა აი აქ ამ ეს აგძლიე ამ იაზვაც ყოფილა რა ო ასევე უნდა არსენალს და ბაიერნსიც დაასველეს სიტყვა იუვენტუსმაც რაღაცა იუვენტუსი ნუ თავის თავად მე არ მეგულება ვინმე რო არ უნდოდეს ოტამენდის ან ვინმეს ახალი ტატუ ხო არა აქ რა ხო ხდება რომდენი გამახსენდა ამის ტატუებს კაი ეხლა გადავიდეთ შემდეგ რუბრიკაზე მოდი ნახოთ პოლემიკა. ოჰო. MVP ანუ რომელიც იყო ადრე მოდი ნახოთ პოსტები, ამეთ მოდი ნახოთ პოლემიკა. ასეთ პოლემიკას შევიხედე იმ დღეს. რუსები ჩავხტო პოლემიკა გაუშვა. არა, ჯერ არა. რუსები რახან მოკვეთეს ევროპული ტურნირებიდან, ფეხბურთს ეხება. დაიწყო პოლემიკა თანამედროვე სამყაროდან. ქვეყნის შიგნით ადრე რაღაც ფორუმებზე ვიყავი და ეს მკითხულობდი იქ აზრებს რუსების და პოსტსაბჭოთა რაღაც განწყობების. ხო და ვიღაცემ დაიწყებს ჯელობა რომ აზიაში ხوار გადავიდეთ. და იქ შეუერთდეთო რა. ესე აზიაში უფრო არ არიან ეგენი? კი. ვიდრე ევროპაში. ხო და ეს სტრუქტურა ფიზიკურათაც და სტრუქტურულათაც ხوار გადავიდეთ. მე რე ვიღაცამ უპასუხა რომ აზიაში თარ არისო მკლად ესე არ მიგვესალმებიანო, იმიტომ სანქციები და ორიამ, იაპონიამ, ავსტრალიამ, რომელიც აზიაშია. ხომა ვინც არ დააგვადო, იმათ ვეთამაშოთ. ვინ არიან? დავიწროვდა წრე და შუა აზიის ერთ-ორი ქვეყანა. ხუთი ქვეყანა, აქედან ერთი უეფას წევრი, ანუ არის 4. ხო და იმათ ჯერ თანხმობა არ ვთქვათ, ხო ეს ამათი ამათი მსჯელობა, ამათი მსჯელობა. მე აბა ერთიო რა ხდებაო მაგათ ფეხბურთშიო. იწყეს გამოკვლევა და გამოდეს სტატია ტაჯიკური ფეხბურთის ისტორიაზე ომის შემდეგ, ომის ხიარა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. და აღმოჩნდა რომ არ დაგეზარა და წაიკითხე ტაჯიკური ფეხბურთის ისტორია? თუ ვიკითხე. ეს ტაჯიკური ფეხბურთი მე მახსოვს. ციგნი. ციგნი, ციგნად. ხო და მოკლედ საბჭოთა კავშირი დაიშალა იქ დაიწყო ჩვენს მსგავსად სამოქალაქო ომი. ჩვენთან ორი კვირა გაგზავნა, იქ გაგზავნა 7 წელი, ოღონდ აქტიური ფაზა 11. 11 წელი არ გამოაწყო. ხო, 11 თვე იყო სროლები და ესე პარემულობა გარკვევა, ხო. 11 თვის მე ამ ძველი პარტიული ფუნქციონერები კი დაბრუნდნენ თანამდებობებზე და სათავეში პოლიტიკურს, მაგრამ საველე მეტაურების ხელში იყო ყველაფერი და ფეხბურთზე რო გადავიდეთ. მივდივარ მაქამდე, მაცადე. მათ შორის იყო ერთი ესეთი კაცი. კაი კაცი. კაი კაცი. ვიტყოდი რომ იყო თქო, მაგრამ რო მოგიყვებით ამას, მე არ დამეთანხმები. ამიტომ გეტყვი რომ ხუჯა შარი. ხუჯაც. ხუჯაშა. ხუჯა შაქიროვი. რომელიც ფეხბურთი არ უყვარდა იყო საერთოდ. და ვიდა სტავენია ჟურნალისტი ამ ხუჯასთან. არა, არა. ძღოლი იყო. მე უცებ გახდა, როგორც ხდება, ლოთი ქობალია როგორც იყო ჩვენთან გახდა ის სამართლა ციგნი წაიკითხა. საველი მეტაური და დიდი ციგნი იყო რომანდა. 94 სოფლიო ჩემპიონატზე FIFA-მ გამოაგზავნა ტაჯიკეთში მოკლედ 4 ბილეთი. რომ აი ჩამოვიდეთ ამერიკაშიო და უყურეთ.
Ну, ერთი ეკუთნოდა ამერიკაში. ამერიკაში დაგდებდა. ერთი ეკუთნოდა ფედერაციის პრეზიდენტს, ერთი ვიცე-პრეზიდენტს, ეს კაცი არც ერთი არ იყო. საველე მეტაური იყო და კიდე ორი ბილეთი იყო, რომელიც იყო ფასიანი. ამა როგორ აიგო მომეციტო? ჯერ უფასო ბილეთებს წაეპოტინა, მაგრამ არ მისცეს უფასო და იყიდა ის ორი ბილეთი, წავიდა. წავიდა და იქ ხე მოეწონებოდა, რომ მანქანთან რა ხალხი თამაშობდა ხო გახსოვს? კი, რა თქმა უნდა, ტაჯიკს ამერიკაში სულ მოეწონება. ხო, არ ფეხბურთი მოეწონა თვითონ. თან გაიგო, რომ თუ ფედერაციაში იქნები, FIFA აფინანსებს რაღაც ფულებს აძლევს. ჩამოვიდა, გააკეთა გუნდი და თან პარალელურად ფედერაციის პრეზიდენტობაც მოინდომა და მე შეუშლიდა ხელს, ვინც შეუშალა ეს როლა იმას, აფეთქა რაღაცა და გახდა ეს ხუჯა. ხო, ხუჯა შარიფი. გააკეთა გუნდი ხუჯა შარიფი. ბევრი არ უფიქრია სახელზე. გახდნენ ისინი რა, ტაჯიკეთის ჩემპიონი გუნდი. ჩემპიონები ვერ გახდნენ, იმიტომ თასების თასზე გავიდნენ. აზიის თასების თასზე და ხვდებიან ყაზახურ გუნდს, პირველი თამაში წააგეს 3-0 სტუმრად და შინა აქვს თამაში. და რა სიტუაცია ხდება ამ სამერე მეტაურის გუნდი სტადიონზე? ხუჯა შარიფის, ხუჯა შარიფი კაისარის ორწუთიანი მიმოხი. ეს ის ყველა ეს მიხაცა კაცი და ჯანის კაცი არა. ლაინსმენი. ფაიბრე. იმ ეს ლურჯები არიან სტუმრები, რომელსაც ამტრევენ საჯიც დაშინებულია და ყვითება რაც და რაღაცებს ვერ იყენებს. ეს სასტოინი იყო. აჰა, ერთი გოლი გაქვითეს, აი ესე. ცოტა ხანში გაქვითეს მეორე გოლი. ეს არის? აა ეს უოცავენ, აი ეს არის მწურთნელი. სათვალის სიგარეტი უნდა ედოს ახლა. მაგარი პერანგით იყო. აი პენალტი იყო და ვერ გაიტანეს, თუმცა მე მესამე გოლი მაინც გავიდა, ვიდეოში არ მოხვდა ეს გოლი. ეს ვეტერანი გულში დაესენინაპე. და ბოლო-ბოლო 3-0 დამთავრდა და პენალტების სერია დაინიშნა. ვა. ნუბა, ესეთი და ეს მითითებებს აძლევს ფეხბურთი. ფიზმომზადების. არა, ხო ეს ასისტენტი არის თქვენის. აქ პენალტების წინ როიციან ხოლმე და ეყრებიან. ეს აიღო. მე კაი რა თამამ ჟესტები. მაგაზე გამეცინა. რა უნდა უთხრას საჯმ. აქ გაიტანეს ეს წვანეები აღარ. ამაზე რომ დაიჯერიმებინათ. თუმცა ხა გამოჩნდება რომ ეს ყაზახი ფეხბურთელია, ესე გაიტანეს და მოიგეს ყაზახებმა რა. ო გამოეთიშნენ. აზიის გათამაშებიდან ეს ხუჯა შარიფი. ეხა რა ბედიეცი ამ კაცს? ცოტა ხანში არა ეს წიგნი გძელდება? გძელდება. ცოტა ხანში რა ხან გამო ვიც საერთოდ დაემთხვა ამ თარიღს, აქ რო გამოვარდნენ ქვეყანაში შეირყა მის მიმართობა და ცოტა ხანში გაიქცა ქვეყანა. ეს 7 წლის მერეს ნუბაიში დაიჭირეს და აბრუნეს და მიუსაჯეს 21 წელი აქვს. ის ჯილი ბატონ ხუჯას. და იმის შემდეგ უკვე სხვა საველე მეტაურის მეტაურების გუნდები ხდებიან ტაჯიკეთის ჩემპიონები. და აქ უნდა რომ რუსეთის ფედერაციას რა ითამაშონ? თამაშონ. მე საწინააღმდეგ ვარაფერი. სხვა არ ეთამაშება. ანეკდოტი როა, ხო იცი? მაგ ბავშვებთან არ ითამაშო, ცუდი ბავშვები არიან. აბოი, კარგებიო, ჩემთან არ თამაშობენ. ის ისე დღეში არის რუსეთის. ვახრა, ნაირი ფეხბურთი იყო. ხო. გამახსენდა მეც ვარ ფადეგეცი არა მაგრამ საქართველოს ჩემპიონატშიც ხო თოფიანი ხალხი მინახავს ამდენი ავტომატიანი არ მინახავს რაც მართალი მართალი ანუ ეს არის რუსული ფეხბურთის პერსპექტივა მომავალი რუსული ფეხბურთის მომავალი პოლემიკა მიდის აი ამათთან ხო არ ვიცი ოღონდ ჯერ ესენა დათახვდნენ რუსეთთან უნდა სწორად თამაში ხო ხო შეიძლება ამათმა უარი თქვა კი ან სანქციები დაადონ ამათ ამათ ჩვენ რეპუტაციას შელახავს რა თამაში უკვე. ჩვენი დასავლელი პარტნიორები. ეგეთ ტექსტები უნდა. ბოტონ ხუჯას ამისთვის არ შეგვქმნი ეს გუნდი რომ რუსეთთან ვითამაშოთ.
კარგი, მადლობა. არა. როგორ იყო ესა? რამდენიმე მოსაზრება ამა თუ იმ სპორტულ მოვლენაზე, რომელიც უნდა მოისმინოს, სანამ ცოცხალი ხარ და ინტერნეტთან წვდომა გაქვს. აჰა, კი ბატონო, ესც გავიხსენეთ ძველი კარგად მივიწყებული რუბრიკა. რახან სეზონის შეჯამება არის, ზამთრის ოლიმპიადის ფოტო გავაცოცხლეთ, ასე ვთქვათ და იმაზე წარმოგიდგენთ რამდენიმე მოსაზრებას. აი ესეთი ფოტო არის. ფინიშის ხასთან და დაღლილი სპორტსმენები, მიყრილები, ბიატლონისტები, ხო? არა, ეს მოთხილამურეები არიან. ახო, უთოფო ხალხი. მე დიდი გზა გაი არის და. კი, ძალიან. ესე ხო, კილომეტრობით დადიან. და ჩვენ დავასათაურებთ ეს ფოტოები. მიდი. რიკოტზე არ უნდა გავჩერებულიყავით. ამბობს აი ეს მუცელზე რომ ხელი აქ მოკიდებული. რაღაცა წვალი ჭამოს აეჭო. კი, რაღაცა საეჭო, ჩებურეკი აქვს. ნაჭამი ჩებურეკი. როცა უფროსმა უნიჭო ანეკდოტი მოყვა, მაგრამ სხვა გზა არა. ეს არის უფროსი ოდგას. ხო. თვითონ აა იცი. ოფისის იუმორი არის. ოფისის და პარტიული. როცა ყველა აცრილია, მაგრამ ომიკრონი გამოჩნდა. ხო, ეს აღარ არის აქტუალური, მაგრამ ახლა სეზონში მოხილარი. კი, ჩვენ სეზონს დაანდერდა. ახლოს მეტარიდან არის. მისთვის ვიწვალეო. და აი კონდა მიცენის ამ პრიზის წინა გადაცემა შეკონ. ქვა. კი, სატრები როგორ. კი და. მაგასთან გამარჯვებული ამბობს ხო სავარაუდო ოქროს მედალიო და ეხა ვინც მოვიდა აი ეს რა ხასიათზე იქი დანაპირსა ოქროს ოქრო ერთხელ ბრინჯაოს ისინი უკვე აქ არიან კი და საერთოდ ევრო ევროსპორტზე რო პირველი რვა ეწერება იმაშიც ვერ მოხდება აი როცა შეყვარებულს დაუმესიჯა დღეს ტელევიზორში ვიქნებიო და ამ დროს გადმორთო და ასე ხარ ბიჭო მიიწეთ რა კიდე სამი მოდის. კი, ეს მართლა მგონია რომ ისინი დაწვებოდნენ. ის იქვე რო გაჩერდა, რო გადმოვიდა, ინერციით კი არ გამძლა. ეგრე გაჩერდა. ხო, ის ხო გადაკვეთა ხაზზე. ის უნდოდა რა. ციუზე ნუწევ ხართან რაღაც ეგეთი. და ის რა, დათა თუთაშყიაში რო დაყრილები რო ყავდი. იგი იყოს ხმა და ვიკირლებ მეც. ესობი კოჭი აუველი რო იცა. ნუ ესე შეჯამება როა რაღაც მახსოვდა რომ ზამთრის ოლიმპიადა ქონდა. აბა ბიჭო, თან ომიკრონი იყო, თან ომი დაიწყო ხო? სადა დამთავრდებოდა ესა ომარი ამბები დაიწყო და. კი, აუ რაღაცნაირად. როგორ დამთავრდა ოლიმპიადა? ვინ მოიგო? ვინ მოიგო? მეგონი გო გამორჩი, შოკი გამორჩეს და წავიდა. მართლა, ვინ შენ გეცოდენ ყველაზე ბევრი ნორვეგიელი ყველაზე ბევრი მედალი. დიახ. მაგარი სპორტული გადაცემა ვარ. ვინ მოიქო? შენ გეცოდინე ერთმა რო იცის სამი სამღვა. აი მართლა ისეთი პერიოდი იყო, რაღაც საუბარი ვითარებები ისა ისე და ამომივარდა თავი. აა ვიქტორინა, რომელიც ქონდა უკვე და რამდენჯერმე და ფინალისტები. ყველა ყველა შეხვდით და ირაკლი. აჰა. და ფინალში გახვედით, გიოცავთ. მადლობთ. და საფინალო ჯახი გაქვთ ახლა წინ. ვა. სამი ტური იქნება. კი ბატონო. ორი შეკითხვა და ერთი არის ხუთ შეკითხვიანი მესამე. ბლიცი? ხო, რომ ვადგებით, ასაც დავიწყოთ პირველი შეკითხვით. მედი. ის იმან არ შემოიჭიტინოს. რა. შეკითხვა, რამ სიმაღლეზე არის კალაბურთის კალათა? მე ვიცი. დავდიოდი კალაბურთზე. აჰა. კალათა? ხო, კალათა. მაგრამ ბოლომდე წავიკითხო. მიდი. მე თქვა რომ ვიღე ესო ცოტნო და სხვა პასუხსტოდია. აქეთ მარცხენა ფოტოზე არის ბობან მარიანოვიჩი, რომ ის სიმაღლე არის 224 სანტიმეტრი. მარჯვნივ არის სპადბები, რომლის სიმაღლეც იყო 178 სანტიმეტრი. აა მინიშნებასაც მოგცემთ ძველ ქართულად. ეს არის 6 წყრთა, ანუ 79 გოჯი. ახლა ეს თქვენი ვერსიები გამოუშვით. რამდენ სანტიმეტრზე არის? კალაბურთის კალათა. ხო დადიოდი. კი. და სხვათა შორის თამაში ვერ ვისწავლით, ხოლმე ეგენ ზომები ყველაფერი. რამ სიგძია ეს აი სამწამი. ყველაზე მიახლოებული პასუხი გამოიჭრა. 3 და 20. მე ზუსტად 3 და 5. 305. 3 და 5.
Yes. ერთი თორე. წინამორთი. ანუ 3 და 5 არის 7 რა. 6 წყთა არის 79 გოჯი. მიახლოებით. შემდეგში გითხრა, ვინ არის ეს ფეხბურთელი? უფ. თუ ერთი ვერსია გამოუშვით, მე დავამატებ შეკითხვას. იდი. დანიალოში. ეგრო ვერ გამოიცნო ხა ჯანე. რავიცი, ესე რანაირად უნდა გამოვიცი. ეს არის რობინიო. არ გაქვთ ვერსიები გავაგრძელოთ. მაქვს რობინიო. არ არის. მოქმედი ფეხბურთელია? კი. ყველაზე სტრაფი გოლი აქვს გატანილი კლასიკოს ისტორიაში. 22 წამში გაიტანა თამაშის დაწყებიდან. არტურო ვიდალი. ან სუფატი. არა. შემდეგი მინიშნება უკვე ეგრევე ყურადღებით იყავით ფოტოზე. დიდი. სუარეს. ტიერი ანდრი. ვა! არა. არ წეთი არ არის? მოდი ბოლო შეკითხვა და კიდე ერთ ჩანს მოგცემთ. დიდი თითო ვერსები და მე გავხსნი და უკვე როლი ქულა არის. აა, ანუ ისე ამ ხელით უნდა გამოვიცნო? ნუ ეს მე მეგონა რომ უკვე ეგრევე იყოდი, დასტრებაზე იქნებოდი და. ნეიმარი. ნეიმარი. ა ბენზემა. ბენზემა. რატო წავედი ბარსელონაში ხეული ხელი? ხეული ხელი ყველას აქვს რა ამ მომენტში ცხოვრების. ეს უ ესე თამაშობს. სუარესი სხვათა შორის. ერთხელ შეიხვია და მე კარგად დავცადეო და სუიხვიოთ. და ამას ისა აქ ოპერაცია ჭირდება თულმე. დიდითებზე და მაგის დრო არ მოგხსო და ერთხელ მოიტეხა და მის მე სულ უკეთია ამასაც. კარგი, ნული ქულა და შემდეგი გვაქვს თვალები. თვალების მიხედვით უნდა გამოვიცნოთ სპორტსმენს. ხუთი ის იქნება სპორტსმენი და ნუ საბოლოო ჯამში ვინც მოიგებს იმას ერთი ქულა. ხა. ვა. დიდი. ეს არის რაღაცნაირი თვალები. დავით ნერესი. იმას აქვს რაღაცნაირი თვალები. ნეიმარი. არა. მბაპე. ოი, როგორი. ერთით ვერავერავნერ აიღეთ ქულა. ტაისონი. დაგასწრო. ერთი ქულა. მაშინდელივით რა ტ დაიწყო, მაგრამ მე უფრო დავიწყე. აუ, ეს ის არ არის. აა, ეს ის არის. როგორია ეს? კანავარო. არა, კაცო, ეს ჩოგბურთელია. ოღონდ რომელი ჩოგბურთელია ხო? შვილი დაასწრო. ჯოკოვიჩი. ჯოკოვიჩი, ისტორია. კი. ორი ქულა ჯანელას. ეს ან კობი ბრაიანტი, ან ჯორდან, კობი ბრაიანტი. ძველი ისა, ხო, აი ჯორდანს ვიტყვი. აუ ჯორდანი რო იყოს. ლებრონი. აუ ლებრონი. აკეთე კიდე აძლევთ. და ხო, ბოლო. ეს ტაიგერ უცი? მარადონა. ტაიგერ უცი. მე კიდე ცოტათ დავტოვე. მინიშნება 1000 ამას თვალებიანი გოგო აქვს რა არის. რა ხალხი მოგვითრი. ანუ ორი გამოიცნო ჯანელამ და საბოლოო ჯამშიც ვიქტორინის გამარჯვებული არის. სეზონის გამარჯვებული გიორგი ჯანელი. მედი ერთი იოგურტი მომიწა. იოგურტი და პური. აპლოდისმენტები გიორგის. აპლოდისმენტები. არ იყო საჭირო. აი ესეთი პირველი სეზონი ქონდა. როგორ აქვია სპორტული ტერმინითაც სეზონი კი არა და ფინიშის წორზე გავედით. ხო. მაგის თქმა გინდოდა ალბათ. არა, მაგრამ კარგი ვერ მოვიდა. პირველი გაისმის საჯის საფინალო სასტვენის კა. ეკვატორი გადავლახეთ. ამ სეზონის განმავლობაში დებდით ყველაფერს, რაც შეგვეძლო. რა. გემშვიდობებით, დროებით. დროებით.